მოსწავლეებთან ურთიერთობაში. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია რეგიონალური მაუწყებლობისათვის სემინარს მართავს სასტუმრო ციტადელში გამართულ ორდღიან სემინარზე რეგიონალური ტელეკომპანიებისათვის საინტერესო საკითხებს განიხილავენ: ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა და ლიცენზირების საკითხები, საკაბელო მაუწყებლობა, მაუწყებელთა ქცევის კოდექსი და ვალდებულებები. ყველა ამ თემებზე ტელეკომპანიების წარმომადგენლები დეტალურ ინფორმაციას მიიღებენ. ტრენინგის მიზანი რეგიონებში საინფორმაციო მაუწყებლობის როლის გაზრდა და მათი გავითარებაა. საკითხების სპექტრი ჩამოწერილი იქნა თვითონ მაუწყებლობთან კონსულტაციების შედეგად. ანუ ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით, ლიცენზირების საკითხებზე, კაბელურ ოპერატორებთან ურთიერთობის საკითხებზე, მასტქერის პრინციპზე და მოკლედ ძალიან საინტერესო საკითხებია და ვფიქრობ ძალიან პროდუქტიული შეხვედრა გვექნება. აღნიშნული მათზე ნამდვილად წაადგებათ, იმიტომ რომ ეს შეამცირებს საკანონმდებლო მოთხოვნების დარღვევებს მათი მხრიდან და თავიდან ააცილებს იმ სანქციებს, რომელიც კანონმდებლობის დარღვევისთვის არის გათვალისწინებული. როგორ უნდა?